მაგრამ საინტერესოა ხაშურში როგორია გირჩის მიმართ მათ შორის და გირჩის კანდიდატობის მიმართ დამოკიდებულება, იმიტომ რომ ძალიან ბევრი რაღაც სტერეოტიპი არსებობს, ხო? რაზეც იმუშავეს კიდეც მათ შორის ხელისუფლება. მარიხვანას ეკიდის ეს მანევი ისა ეს რაღაცია მათ შორის. პირველ რიგში იმიტომ გადავწყვიტე, რომ 22 წლის ასაკის ვარ და ვიფიქრე, რომ ეხლა ამ ქვეყანაში თუ მინდა დავრჩე და თუ მინდა რომ გავაგრძელო და რამე მინდა რომ ავაწყო ამ ქვეყანაში, მაგ შემთხვევაში ან უკან ამ ხაზზე უნდა ვიდგე და გავჩუმდე უბრალოდ და შევეგუო ყველაფერს, ან უნდა გამოვიდე წინა ხაზზე და სხვანაირად ვიბრძოლო და ჩემი ერთ-ერთი წვლილი რაც შეიძლება რომ დავდო ამ ბრძოლისთვის და იმისთვის რომ ხვალ შევხედოთ უსაფრთხო და წარმატებულ ქვეყანას, ის არის რომ მეც გამსულიყავი და როგორღაც სანმე დაფიქსირებულიყავი რომ მეც მებრძოლა და ხაშური გადავწყვიტე და იმიტომ რომ ხაშურიდან ვარ რა თქმა უნდა, მაგრამ ხაშურში ასე თუ ისე იმის მიუხედავად რომ გირჩს 2% ჰქონდა 2020 წლის არჩევნებზე. თუმცა ხაშურში ასე თქვა რაღაცნაირად გირჩი დამკვიდრებული აქამდე არ ყოფილა და გავწუწა რომ მე უნდა ყოფილიყავი ის ადამიანი ვინც ხაშურში გირჩი შეიტანდა. კი, ჯერჯერობით ახალგაზრდები გამოჩნდა ძალიან ბევრი ხაშურში, რომელსაც ძალიან გამიკურდა, იმიტომ რომ აქამდე შორიდან ვერ ხედავდი ხოლმე რომ გირჩს ამ ხელ ხარდაჭერა ჰქონდა ხაშურში და ახალგაზრდები გამოჩნდნენ, რომლებიც ყოველ დღე მეხმარებიან და ელაპარაკებიან ბებიებს, ბაბუებს, მშობლებს გირჩს დაუჭირონ ხარი და ხო, ეს საინტერესოა, გირჩი ისეთი ახალგაზრდებს მობილიზებას ახერხებს ხოლმე, რომ სხვა შემთხვევაში შეიძლება არც მისულიყო არჩევნებზე, ანუ რაღაც ახალი ელექტორატი მოყავს არჩევნებზე. კი, მე ვეძახი ხოლმე გირჩს საგანმანათლებლო პროექტს, იმიტომ რომ მეც როგორც მოვედი გირჩამდე უნივერსიტეტში სწავლისას, ლიბერტარიანიზმი რა იყო არც კი ვიცოდი, მაგრამ გირჩმა ნელ-ნელა შემასწავლა რაღაცები, ვისწავლე, მოვედი და მეც როგორც თქვენი სხვა მხარდამჭერები ისე მივდივარ ბებიებთან, ბაბუ ხოლმე მშობლებთან და მეც ისე ვარწმუნებ. ხადაგებს თავისუფალ ბაზარს ადამიანებს.